Pagamos filo bis. Imitoro, sagabua ta itsa finojo. Uy, roa saklia utzi. Roa sotsia klia da, mera suaketeb. Shua dris mere. Kalivit. Da. Es rats damcha. Aya kodinave. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 1 ლიტრიანი 12 ლიტრიანი და 1 2 2 ლიტრიანი და დანარჩენი ლიტრიანი. დავიღალი. ან ვაკეთებ ეგ. ყავიდა 15 წუთი, მე მგონი არ გასულა, ცოტა ხანი დაველოდები და სხვას გავავსებ მანამდე. Чем изоблевиш потаве? Хвалу твой креба какой-то. Ай, стап чамарто. Уй, банкет цер камилец, хвой цете. Ой, мой, мой. Мой. Банкет шемомитавда. Ай, что-то дидеби ра. Ай, сети крышкеви ида лаша. და მაგ ერთი ორი ცალია, ეს ახალია და ყველა ძველი გადავყარე. სულ ყველა. ესე იგი. პირველ რიგში დებ. მორჩნე ნინო იქ. აბა რა გინდა? არ და გატალახიანდე. არა მაგ შენი ბანაობის ჩემი თავიც აღარინდა. ჩავყარე წვილისთვის აი ფოთლები. აი, შენ რომ მომეცი სიდი გამოვიყენე უკვე და რომელშიც არ მეყო. ჩავყარე ესენი. ჩემ დედამთილი ხმარობს ალუბლის ფოთლებს. ასე რომ გოუშვიეგენ. დაფნა. და დაიცა აკავა კიდე ორი ცალი ავიღო. პატარებია და ორ საკჩო. ყაურია. ყავალეხა ბნედას დავწე. კიტს თავიდან ბოლო მოვაჭერი, რომ საშიშია მაინც მიწა შეყვეს. და მე არ გავაფშლეკინო ხალხს ფეხები აქ. არა, ყველა ვარიანტი ამას ჯერ ლაშას ვაჭმევ. ან ჩემ მამამდილს. რა მე გავშიკო ფეხები. ხოკა იდია. და ჭირდება კამის ღერო და ნიახური. არაფერი განსაკუთრებული, ტრადიციულად წავიდნენ მე მგონი. ტრადიციულად ვაკეთებ. წანეთი დაკა გამითავდა, რამდენიც ქონდა გათვლილი იყო დაახლოებით 12-13 ბანკაზე, არა 15 ბანკაზე და სამი ძალები შეუჭავე. ამიტომ გამოვიყენე ესენი მაგ, ისიც გამოდგება ხმელი ძაკები შენახული. აი ეს გამოვტენე. ეხლა უშვები 1 ჩაის კოვზი შაქარი. აი მე არ დაიცალნე. 1 სუფრის მარილი. ორა ლიტრიანია. რაღაცა 900 რაღაცა გრამი და ბახარი. ახლა ესე მარილივით ვაყარი. პატარებია. რამდენ ვის როგორ მოხდება აი ეგრე. და ძმარი. 1 სუფრის კოვზი. ტრადიციულა. ეხლა მას ანამადურებულ წყალს დავასხავ. ამ მეორეში როა დასხმული, ამას შეუკან გადმოუღრი. აქ მაქვს ქვავი, რომელშიც ვასხავ, ავადუღებ, დავაბატებ. აი ეს პროცესი მაქვს რამდენი საათი, არ ვიცი, ჯერ მარტო ვრეცხი, იმდენი ხანი ის წნიკმაკებია, აი სულ წნიკმაკები. აი. რო ემანდკო არაფერი შეყვეს. და და ვიცი რა შეიძლება მიწარო შეყვეს, ხო? თან ადრე მოგვივიდა წელს წნილობანა, თან ამდეს ვაკეთებ, მე მგონი ომიანობა დაიწყო. ამას შემი
დედა მთილი აკეთებდა ხოლმე სულ. ხო და ეხლა დილას მაგალითად დაურეკე ლაშას დაურეკა ნანის და ისევ მისი რეცეპტით ვაკეთებ. და ხო და გავასინჯებ მე ჩემ მამამთვის. გრევიზავ, ამას დაფნა უნდა. დაფნის ტოტი მაქვს, აქ ეგევე გარეცხილი. დაფნა უნდა, კამა უნდა, მიახური უნდა. აი ეს. აი ერთი სული მაქვს მოვრჩი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოვიდა. ამდენი არ მეგონა რომ გამოვიდოდა. კუდა დამაცადე. აგიშვებ შენ ცოტა ხანში. მეორე ხო უყავს. ცოტა. ეგ კი არა, თავიდან რომ დავიწყე. ხო, მახსოვდე ხარ ერთი უნდა მექნა რა. ხო და ერთი რომ გავაკეთე და მეორე, ანუ ერთი პარტია რამდენი იყო? 3 ცალი რომ გავაკეთე. და მე მეორე 3. კუდა. ახლა მოვიდებან. ხო და ყველაფერი ატრიბუტები აქ მილაგარა, როგორც ახლა მილაგია მაგიდასთან და ლაშა გამოვიდა, გადმოვხედა მაღლიდან. იმასავით. ახლა მოვიდე მან. ხო კიდე დამაცადე ახლა. ხო და დაბნას ხო უშვებიო და არ შემეტყოს ახეზე რა. მარას აქეთ ვალი დავადე. ხო და კარები რო დახურა. ერთი უკვე დაბეჭდილი მქონდა ეს დამთავრებული. ნელ-ნელა გავიპარე ბახში და მოვიტანე დაფნის ტოტი. ამ ვიდეოს არ ანახავს ეგ, მარა. არც ხეშა რო ვთხოვთ. ხო და ერთში ეგმა კლია და ერთში მე მგონი ძმარი. ყოველ შემთხვევაში ციცაკა ჩავდე, ოაი ბახალი დამავიწყდა ამ გაგანჩთა ლაპარაკში. ყარო არ ძმრის სუნად. მაგრამ ჩემთვის ეგ არის რაღაცა ძალიან ძალიან მაგარი სული. მე ძალიან მიყვარს ძმარი. მე მგონი ბანკები მეყოფა რა, შეცოტავ და ხო რატომ მეფხანება ყოველთვის ვიდეოს გადაღების დროს. ხო, ნიორია დამაუწყდეს. ძალიან სუქანა ნიორია და გავჭრი ორად. და ციცაკა არ დამივიწყოს. ა. ციცაკა ხوار უყავი. ნუ ორი ბანკა გადამჭიხ, მე ერთო გაველი ბოლოში რა ბედნიერება. ნუ ბოლოში რა სანამ ეს წყლები ადუღდება, გადადუღდება 1.5 საათი, მაინც მინდა კიდე რა. მაგრამ იმედი რომ გააქვს რომ უკვე ამთავრებ, кайია, ეგ უკვე кайია. აჰა, ესეც ესე. კიდე ამას ჩავდით. ჩაქარი, მარილი, ძმარი, ბახარი. უი რა უნდა მეთქვა კიდე კომენტარებზე. სხვათა შორის ეს 3 დღეა ვაპირებ რომ თქვა და ისე გადის ხოლმე დრო და ისე გაგანში ისე მავიწყდება რომ ვერაფერსაც ვერ ვამბობ. კომენტარები. რამდენიმე ხნის წინ საერთოდ თუ გახსოვთ, რა ვიცი, ნებისმიერ იმასთან, მე მეგონა რომ აი ძმარი არ მიქნა. მე მეგონა რომ მარტო ჩემთან იყო არეული და არა, თურმე ყველასთან ეგე იყო. საერთოდ არავის კომენტარები არ ჩანდა და არც იწერებოდა. აი მის მე ნინო რატო დაგიხარ, უნდა წაიქცე. ყურე, პინცეტი გავაკეთე. მოჩით. კი. მორჩათ მამაც. კი. არ უბრალოდ დავკრიფოთ ხეხლა. რა გინდათ? ვინა რომ ჭამოთ. მანდ მკვახეები არ არის, ძალიან წიფეები. გადავილო ხელები. ნიორი ძმარი ერთი საქონლის ფეხები გამინდა და ხაში ვიქნებ. აა, წყალი დავდგით ჩასასხმელად და წყალი დავდგით დასასხმელად. და ისე გაგწმინდოთ ესე. რო არა უპრიალებ ხოლმე.
ესე აქეთ დგა პირველ ჯერზე რომ დავასხა და აქეთ დგა უკვე გადმოსხმული ხა იმედია აბა გადიგარე აბსა იმედია არ ამერევა და პირიქით არ დავასხა ესე წვიმის ღრუბელი მოდის რაღაც დანცხალაირი და გაწმინდება კი. თუმცა იქით რაც მიჯურა. უცბად მახსოვდა რომ ქათმებს უნდა დამეყარა, მაგრამ არა წეღან დაუყარე ქათმებს. სანამ ადუღდება, თან ვიგაგანებ მე. შენ ხო? ხო, მეთქი ვინარი იოლი შეუყარ. რაღა კაკლია ვიდეოებს გადაღებ. ხო, რას ვამბობდი? კომენტარებზე მინდოდა რომ მეთქვა. ასაცხადები, ასაცხადები მაქვს. ხო, ვერ გაველი ბოლოს. ორი წუთი სანამ ალბათ ადუღდება ეს დენის მადუღარა წამებში ადუღებს. კომენტარები. ერთხელ თუ გაითიშა და იმის მერე ჯერ ისედაც ხო ირეოდა ხოლმე. მარტო მე არ ვამბობ ამას, ყველანი ამბობენ რომ კომენტარები ძირითადად მოდის, მაგრამ არი ნაწილი რაც არ მოდის. და აი ორი თუ სამი კვირის წინ ვაირია. საერთოდ რო გათიშა YouTube-მა კომენტარები დაახლოებით ერთი საღამო მე მგონი. იმის მერე ჩვენ წაგვერია. ანუ არი კომენტარები რომ მოდის 1-3 თუ 4 დღეა. წერენ პირადში რომ კომენტარები არ ჩანს, არა. იშლება. მოდის, მაგრამ იშლება. თქვენთან არ ჩანს. ეგრი არის. მართლა ეგრი არის. მეც პირადად წეღან მივწერე კიდე ერთ ადამიანს. ჩადი ფსო. ჩადი. ნანუშკის და როა კომენტარებ ხოლმე უშვებ 3 ან 4 კომენტარს და ხან ერთი მიდის, ხან სამივე მიდის. მე ვშლი ხოლმე რომ არის გონოს თუ თითი გაეჭედაო კომენტარებს და იმაში. ხო და ეგი არა, ირევა მოკლედ. ჩვენი ბრალი არ არის. არის ნაწილი რომელიც მოდის დაგვიანებით და ნაწილი საერთოდ არ მოდის. მაგალითად აი არ მოდის რომელი კომენტარები ცით? ეხლა მაგალითად ვიღაცა რომ დაწერს კომენტარს. ვიდეოებში რომ შედიხართ და კომენტარი წერს, კომენტარი რომ უნდა დაწეროთ, კომენტარი წერება სუსუსუ ზემოთ, ხო, ველში. მაგრამ არის ადამიანი რომ დაწერს კომენტარს და იმას დააწვევი იმ კომენტარს. იწერება იმ კომენტარის ქვემოთ კომენტარში, ანუ იმ კომენტარის მიბმული პასუხია. და ნინო უნდა წაიქცე. რა გინდა მან? რისთვის? ის პატარა ვედრა წაიღეს, უსუ პატარა. ყურიანი. და ის მიბმული კომენტარი ფაქტიურად არ ჩანს თუ ოფიციალურად არ ჩამოუყევით და ხო, თუ ოფიციალურად არ ჩამოუყევით და არ უნახეთ სადმე ზედმე, ანუ იცი როგორ არის წერია კომენტარი და პლუს 1. და ის პლუს 1 არის ახალი დაწერილი კომენტარი. ოღონდ იმ კომენტარზე ვიბმული და ჩვენ ვერ ვხედავთ. თუ არ შეხველი, არ ნახე, თუ კომპიუტერით არ შეხველი და იქაც არ მოძებნე და მე კომპიუტერი ძალიან იშვიათად შევდივარ, მითუმეტეს ნინო თეთრი ვედრა წაიღე, ეგ დადე. ეგ არის ჭუჭყიანი შენი სათამაშო ვედრა და მაგაში საჭმელს ვერ ჩაყრი. ძურწებში და იმაში არია რომ ძალიან რა. ხო და აი ეგ არ ჩანს. 3-4 დღეა ყველას წერ ხოლმე. პირადში რომ არ ჩანს და არ არის ჩვენი ბრალი. არ არის ჩვენი ბრალი. თუმცა მე პირადად მე კომენტარები არ მაქვს გაფილტრული და მიხარია რომ არ მაქვს მსგავსი ცუდი შემთხვევები რომ იძულებული გავხდე ან გავფილტრო ან გავთიშო. იმედია არასოდეს არ იქნება იგი რაღაც. ყველა კომენტარი ჩემი გავლამდე მოდის იქ. ანუ შეიძლება თქვენ უფრო წინ ნახოთ ვიდრე მე. ასე რომ მე კომენტარებს არ ვთიშო. საერთოდ და მაგალითად ერთი ადამიანი არის რომელიც მე მგონი თურქული სახელი და გვარი უწერია, მაგრამ ქართველია და პრობლემა იყო სულ მისი კომენტარის მოსვლა. აი როგორ ვეძებ ხოლმე, დილასაც სპეციალურად მაგ ადამიანის კომენტარს ვეძებ ხოლმე, რომ ისე უხერხულად ვიყავი ხოლმე, რომ წერდა რომ წერ და არ ჩანს. ისე მერიდებოდა ხოლმე, ისე რომ რა იყოს და მე აი შევდივარ ხოლმე და სპეციალურად იმ ადამიანის კომენტარს ვეძებ, რომ სადმე რამეზე ხუა ძირითადად იყო ხოლმე სხვის კომენტარზე მიბმული და ვერ ვხედავდი მე. და კაც მარცის კიდე რამდენია ეგეთი, რომელიც არ ჩანს. და ეხლა ოფიციალურად შევდივარ ხოლმე მარტო იმ ადამიანისთვის, იმიტომ რომ იეროგლიფებს ვცნობ და ყოველთვის აკომენტარებს ხოლმე და მინდა რომ ვიპოვო მისი კომენტარი.
და ეს ფაქტიურად ყველასას ვერ მოუძებნი, იმიტომ რომ ძალიან აი შეიძლება იდგე ციო და სადღაცა შეგხვდეს, აი სადღაცას და ეგე ფიზიკურად შეუძლებელია. ხო, აი ეგ უნდა მეთქვა რა კომენტარებს რაც შეეხებოდა. დღეს მოვიდა რაღაცა კითხვები ორ თემასთან დაკავშირებით და დღეს უბრალოდ დრო არა მაქვს, მაგას თუ ცოტა ნახევარ საათი მაინც უნდა რომ დავჯდე და ჩემი აზრი გითხრათ მაგაზე. მაგრამ კი მივწერე რომ აუცილებლად ვიდეოთი უპასუხებ, მესენჯერში მომწერა კომენტარი სახით არისო და უპასუხებ აუცილებლად თუ ხვალ შევძელი. აუცილებლად უპასუხებ და წყალი გადადუხდა კი არა და გამოიხდა და 9 კრუგი დაარტყა. მაგაზე ვიდეოს ჩავწერ აუცილებლად. აი ეს დუხს მე თუ ეს ადუღდა კი არა და გადმოვიდა. მოდი ჯერ ამას წავიღებ და დავასხავ. აი ეს ამას დავასხავ და მოიმედა და კინაღა ფეხები გადავიფუფქე ქათამიშთ. გამძვრებოდა კიდეც ყველაფერი. ესე იგი ამას ვასხავ სად? აი ამას სამეში. და დავტოვებ 15 წუთი. ოპას. ასე მგონია მთელი სოფლისთვის გავაკეთე მეთქი იმდენი გამოვიდა. ა ქამაკ ჯერ გამწკრიებულები სანამ ხვალე წავიღებ. ენ დამეწვა. ეს ავანჩოკაც. ამას დავტოვებ ხა 15 წუთი. ესე. წავალ ხოლმე გამოვიტან. ამერია. არა ხო. ეხლა მას დავასხავ, ამას გადმოვასხავ. მორჩი. ესე იგი ტრენერობაში გამომდია 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 22 ბანკა. თავისუფლად გადავიხდი ქორწილს ერთ 500 კაციანს. კიტრის წვენი თარიღობდი ხო? კიტრის წვენი. აჰა, ესე. ეგი ზუსტად 8 საათზე მოვრჩინე წნილობანას. ახალე მე მგონი ალუჩას მოიტანს ლაშა, ალუჩა და უის არ მოუტანია. ნიახური უნდა ვეთქო. რა ქვია? ტარხუნა. ალუჩას და ტარხუნის კამპოტს ვაკეთებ ხოლმე ერთად და პირველი ზამთარში, პირველ თოვლობას, ოღონდ მანამდე არ ვახსნევინე. პირველ თოვლობას ვხსნი ვიწყებ უბრალოდ კამპოტების იმას. აი ახლა შარშან ძალიან ბევრი გავაკეთეთ. და ადუღდეს ერთი ეს 6 მაყოლის კამპოტი ახლაც გვაქვს. და ეგეც იმიტომ შემოგვჩა, რომ რატომღაც დიდ პატივს არ ვცემთ მაგ უეკლო მაყოლს. აი არჩევანი როცა არის ხოლმე, არჩევნის წინაშე რომ დგავართ. გამოგვაქვს სხვა და ამიტომ შემოგვჩა. ეგ და ახლა უბრალოდ წვენი რომ გინდა გამოყოს. ბავშვი მე თუყვართ, ბარბარეს არ უყვარს. ნინოს და იმას უყვართ. იოანეს მე ისე რა. აი თუ ძალიან წურია დავლე. წვენზე გამახსენდა დღეს წყალი არ დამინდევია. დილას დავლი ერთი პატარა ჩაის ჭიქა. სამისი რომელი იყო? Nice.
ქვიში იმა გამჯდარი ეს ძმარი და მიორი ამაღამ გარეთ დამაძინებენ აი ეხა ამას შევიტან დავდგავას ადუღებლად იმას გამოვიტან ამას თუ ცოტა წყალი უნდა დავამატო ადუღების დროს რომ არ დააკლდეს ცოტა რო იდუღებს არ დააკლდეს ამას წავიღებ და მოვალ ეხლა ამით მოვალ წეღანეს დავასხი და ხელები დამეწო მინდოდა რომ კადრში გამოჩენილიყო და ვიტრიპაჩე და ხელები დამეწო აჰა ბოლო ბოლო რა მაგარია ღმერთო რა მოატანინა კაი ადამიანს ძალიან იაფათ იყო ლაგოდეხში შაბათს იყვნენ კახეთში გურჯაანიდან არის ჩემი მამათილი და იქ აქ თვენახი ხო და იქიდან ჩამოგვაქონმე ღვინისთვის ყურძელი და ანუ ვიღაც უვლის ხმარობს კიდეც მაგრამ 3 თუ 4 პლანი ამათი არის ჩვეულებრი აი მიწუნა კრიშკა ამიტომ წავალე ხა მოვცე ფისხას არ ვარ გაის კრიშკა და სასტრაფოთი წავიდე უპეო სხვა მოედი ვიპოვე რომ მოვიდა ამის საშვების სანამ ის ადუღდება აი მიჩიმი ბიჩი ჩიმი ბიჩი გამცხრიდი ეხა უყურეთ ამისი ნინო სადმე დაიმალე შულო ეს რო გამოიქცევა ეხა ამის დაგდება და კიშკაც ეხლა ენდომება გასვლა რა სად არის სად არის ნინო თმები რატო ისე გაქვს შორიდან მიგდებული ვით ეგ რეზინა კუდა ნაგვიდან გადი არა მოქეკო კეტრის ნისინი ჩავყარე რაღაცეები და შულეშულო კეტრი აიღა დაბლა და მივარდა ერთი კეტრი და როგორ წაიღოდე და რა საწყალია არ შეხვიდე შენ ველოდები იმის ატუღებას და დავამთავრე ოფიციალურად რამდენი გამოვიდა ოლაში მეკითხება 22 მეთქი და ყოჩაღი გოგო ხარ მე მიხარია ხოლმე ხანდახან რო ყოჩა ხო მკვდარივით რო არა ხარ გავამწარე ეცა არაფთალია მაგის თქო და იცა თან შორს სიდგა რო ბანკ არ დამესროლა ადუღდი რა რაგი რაღაცა რო გინდა რომ მალე მორჩეს და არ არჩება ალბეთ ერთი რაღაცა უნდა მოგიყვეთ სასაცილო დავასხალის და მოგიყვებით დამთავრდა ოფიციალურად მორჩეს კიტრის წნილობა გავიდეს ერთი ხელი დავიწვი აი ეს რაზეც დამისხა ის საჭონცვაც ხელები ფლა და შეჭამ ეს გააგდე გარეთ კარი გარე კარი გარე კარი გარე გადი არ შემოვიდეს ეგ გარეთ არ შეგინი წამიერებს თუ გაიღო და ხედავს თუ აქავარ ეგევე შრიან შემოიტანს ხოლმე აჭვენ დავდი გასარეცხავ თუნდა მეთქო გასაცხელებლად და სანამ გაცხელდება დავჯდები და დავამთავრებ ვიდეოს ამოვიქაქანეთ იმიტომ რომ საკმაოდ დავიღალე ეცადე ისე დავჯდეთ გამასათ დამაზი სარამე ეტყობა მაგრამ არ ვიცი რატო ეხა გეტყვით წერა ხო თქვი რომ გარეთ დავიძინებ მეთქი მაგას დაემატა ერთი შემთხვევა და აუცილებლად გარეთ ვიძინებ დღეს ნიახური დამრჩა ცოტა და ლაშამი თხარო წამოდიო მე იქა შიგრითაც ახქონია 10 ლიტრიანი ემალის ძველებული ვედრები როა თუ იცით იმაშიც ჩაუდიან წნილი ვაი მე ხო და ნიახური არა ხონდა მაშინ და ხო და ჩაოდა წამოდიო ისეც ჩავდო თო და რომ მიველი დავინახე ჩემ თილმა ჩადო ნივრის წნილი და ამოვიტანა 2-3 ლიტრიანი და
მოხადე თავები ნივრის წვეთა და ის ლაშამ ჩადო, ჩაამატა ნიახური და ნივრის ცოტა ეკადა წყალი და მოხადე რომ მეთქი დავამატო, რომ მაინც არ გაფუჭდეს, ახლა უწყოთ ერთი ცალი უჩანდა ესა თავები და სუნმა მიმიზიდა რა და მოკლედ ერთი ცალი, აი ერთი დიდი, აი ბელტივით თავი ნახევარზე გავხეჩე და ლაშა სანამ ნიახურს დებდა იმ კიტრში და ცოტა მარილიც დავამატა. რვა მომხედა უკვე ბოლო ნივრის კბილსა ვჭამდი და შემოიტყვა თავში ხელი. ხო და აი ზუსტად ეგ დაემატა იმას, რომ მე მართლა გარეთ ვიძინებ დღეს, მაგრამ არა უშავ, ყპასა ვიკრა. არაფერი ეხა დავლევ კაი პიტნის ჩაის. ჯანმრთელ, იმიტო ვარ ჯანმრთელად, რომ მთელი ბავშვობა მიყვარდა ნივრის ჭამა ძალიან. არა, ყველას უყვართ, ჩემ აი სულ ყველას უყვართ, აი ნიორზე ჩვენ სახლში, როგორც სხვა დანარჩენ საჭმელს ასმელებს და ნიორზე გვაქვს ძალიან ალერგიული ისა. კუდა დავობით ეხა ისე. არა, 1-2 წუთი ეხა ვიდეოს წვეტაში ირბინა მოასწრო სიბილ და ჩაუხიგეთ ის, მაგრამ მაინც გაძვრა ღმერთო, აი კინაღამ დაიხჩო, მაგრამ მაინც გაძვრა და ამ დროს ბავშვები სეირნობენ ხოლმე რა ქუჩაში და მოვიტყუეთ და დავაბით ისევ და გვიან აუშვებთ. 20 ხანი კიდე იმოძრაოს. ხო და აი ესე დამთავრდა ჩემი მწნილობა ნიურის მწნილით. ეხლა წავიდა, ალუჩა გაამზადეს, ალუჩა დაკრიფეს და ის და მოიტანოს. ხვალე კამპოტის თემა აქვს. მეზარება მაგრამ არ აუშვებ. კაპოც რა უნდა ჩაყრი მიყრი მოყრი, ამას უნდა და დიდი ჩალი ჩატენე ის ქენი ეს ქენი და ეს როგორ მეწვისა ბანოში როგორ უნდა შევიდე. ხო, რა უნდა მეთქვა და მაგით დავამთავრებ ვიდეოს. შარშან ბოლოზარი საროჭკებს რომ ხატავდი ხოლმე. ერთ-ერთი ისეთი ნახატი უნდა ყოფილიყო, ერთ-ერთი ისეთი ნახატი იყო თუ ისეთი ზედაპირი ქონა ამ საროჭკას, ფაქტურა ისეთი ქონა ამ პერანგს. რომ ბილზე უნდა დამედო აუცილებლად და ამიტომ ხმელმა გიდაზე გადავაფირე, გამოვიღე სუსუ ახალი გავხსენი, ახალი პროსტინა, ის ძველებური თეთრი პროსტინა, მე სულ მაგას ხმარობ და ახალი მქონდა და გავხსენი და გადავაფინე ამ იმაზე, რომ მაინც არ დაისვაროს თქო საროჭკა და თან ზუსტად ანუ კარგად დაიწყო იმ საროჭკამ იმ ნაჭერზე ხატვა და მე ეს რომ ეც მომეწონა, დავტოვე ეს, სანამ ეს საროჭკები სულ მორჩებოდი ეს 4-ს დაკეცილი, თორა დაკეცილი პროსტინა მეფინა ამაზე. მაგიდაზე მაღლა პატარა მრგვალი მაგიდა მაქვს და რაზეც მუშაობ ხო. ხო და მოკლედ ამ საროჭკებს ხო უნდა დააწერო სახელები დიდი იმით ლამაზად რა და ამას რო ვაკეთებდი ტუშით, ზოგი დიდად წერდი, ზოგი პატარა და ტუშით რო ვაკეთებდი ქვემოთ ხარეს მაინც გადადიოდა ისე რომ საროჭკების და ის რომ მორჩი ხატვა ნახე რომ ამ პროსტინაზე გაფენილი რაცა მქონდა ეწერა სახელები. აგეთ ეწერა ანტონი, იქით ეწერა გიორგი, ნიკოლოზი, რა ვიცი, გოგოების სახელები ეწერა, მაგრამ ძირითადად ბიჭისები იყო. ხო და ავიღე და ნუ გამოხარშე ჩოვლები, როგორც ხარშავ ხოლმე. არ გაეცალა, ტუშის პასტა არ ეცლება, რაღაცა მომკრთალდა, მაგრამ მაინც ეტყობოდა და ნუ მოდი თქო ჩოვლები ვიხმარებ. ამასაც იმიტომ რომ შესანახად აღარ ღირდა, იმიტომ რომ დავაზიანი ასე ვთქვათ ნაწერებით და დილას არა გუშინ გამოდის ლაშა ქალო ჩვენ და პროსტინაზე ანტონი რატო წერი ჩვენსა წორში ანტონი წერიო გადავწი ქვემოთ გიორგი წერიო კაცი გაოცებული რა უნდა და კაცი სახელებს ჩვენთანა აი მე რამდენ იცნე მე გარმახსოდა ის საერთოდ აზრად არც მომივიდა რომ გუშინ წინ რო გამოვცვალე ისა ნაცვიმი იყო ისე რომ ვერ მოასწრო იმან გაშრობა და სხვები გადავაკარი და ამ სხვების საში მოყვა ეს პროსტინაც გადავაკარი კაცი გაოცებული თურმე გადაწიე და თუ სახელები წაიკითხა გაოცებული გამოვიდა მე უთხარ სახელებს რომ ვერ მახსოვდი მე კი მათ აღწერდი აი მე ისეც სასაცილო იყო და მე რო წარმოვიდგინე ამის თვალები. ხო და აი ეგრე მოხდა. კარგი იყო, კარგად ვიცინეთ, კარგად დავიღალე დღეს. მაგრად დავიღალე დღეს.
პური უნდა მომეზილა და არ მოვზილე, კიდე კაი არ მოვზილე, თორე ახლა ლაპარაკის თავით არ მექნებოდა. ხვალარი კამპოტის და პურის დღე. და ახლა მოიტანს ლაშა სამ პურს, რო დაახლოებით სამი პურს მოიტანს, რო გყოს ახლა და ხვალ დილის ერთი ჭამ. მე გამოვაცხობ. ასე რომ ასე ჩამთავრდა დღევანდელი ჩემი დღე. ბავშვების დღე, ჩვენი დღე და ყველას დღე. ხოლე შემოგიერთდებით ისევ ისე, გამიხარდა რომ მეორე ვიდეო მოვასწარი, იმიტომ რომ ამ კიტრის წნელის გადამკიდე ხვდებოდი რომ რაღაც ვერ მოახერხებდი, მაგრამ ისე მოხდა რომ პატარ-პატარა ნაწყვეტებს ხა მივაბავ და გამოვა მთლიანობაში ერთი დიდი ვიდეო. კარგად იყავით, აბაჰე და აბაჰო, ხვალამდე და გემშვიდობებით ხვალიდელ ვიდეომდე და ის რაც წევან თქვი კითხვაზე პასუხს აუცილებლად გაგცემ, თუ ჩემაზს აუცილებლად გეტყვი მაგაზე, რაც წევან მომწერე და ყოველ შემთხვევაში აუცილებლად გაგცემ, არა იქ ხვალ იქნება თუ ზეგვეთი. კარგად იყავით, მომავალ ვიდეომდე.